პროგრამა ისწავლე და დასაქმდი, რომელიც ძალიან საინტერესო პროგრამა გახლავთ, თითოეულ თქვენთაგანი არის ამ კონკრეტული მიმართულების კურსდამთავრებული. ძალიან გვიხარია, რომ თქვენ შეარჩიეთ კოლეჯი სპექტრი, თქვენ მიიღეთ ის ცოდნა, რომელსაც ელოდებოდით და ის მოლოდინები, რომელიც გქონდა, შესაბამისად მიიღეთ სრულად. ჩვენთვის ეს ბედნიერება არის და მადლობა კიდევ ერთხელ არჩევანისთვის, რომ კოლეჯი სპექტრი შეარჩიეთ. მივესალმები ყველა მიმართულების კურსდამთავრებულს. მე მინდა გითხრათ ესევე, რომ ჩვენ არ დავამთავრებთ თქვენთან კომუნიცირებას, ანუ მზადა ვართ, რომ გავაგრძელოთ ურთიერთობა, მათ შორის დასაქმების კუთხით, მათ შორის სხვადასხვა სექტორში ჩართულობის კუთხით. ჩვენ გვაქვს ეხლა ძალიან საინტერესო მიმართულებები, მათ შორის კერამიკოსებს მინდა უთხრა, რომ ეხლა მოლაპარაკება გვაქვს ჩვენ ძალიან საინტერესო საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება რაღაც გარკვეული ტიპის, ესე ვთქვათ, მინი ლაბორატორიები შეიქმნას, სადაც შეიძლება გაერთიანდეს რამდენიმე ქალბატონი ერთად და შექმნას პატარა საწარმო, სადაც გარკვეული დამზადების შემდეგ რაღაც გარკვეული ტიპის შემოსავლები ექნება. თუ ეს პროექტი გავიდა და ჩვენ ამაზე უკვე დავიწყეთ მუშაობა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თითოეულ თქვენთაგანის განვითარებისთვის, იმიტომ რომ აქ წარმოდგენილი ხა კერამიკის ნამუშევრები, იმიტომ გამოვფინეთ, რომ ეს სილამაზე გვენახა, თუმცა რა თქმა უნდა ყველა სპეციალობა, რომელიც ჩვენთან არის და დამთავრებული აქვს ბატონებს თუ ქალბატონებს, არის ყველა მნიშვნელოვანი, ყველაზე მოთხოვნა ძალიან მაღალი გახლავთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ ჩვენთვის არის ბედნიერება, რომ თქვენ ჩვენი კურსდამთავრებულები ბრძანდებით. მადლობა დღეს მობრძანებისთვის, ვინც ვერ მოვიდა დღეს, გადავცეთ ყველა მათგანს, თქვენი კურსელები იყვნენ და თქვენი ჯგუფელები იყვნენ, რომ კანცელარიაში უნდა მიბრძანდნენ ქალბატონ ინა ქვრივიშვილთან და ნუ დავიწყებთ გაცემას ეტაპობრივად, როცა მოიცლიან, უნდა მოვიდნენ, რომ სერტიფიკატები მიიღონ. დღეს კი დავიწყებთ თქვენის ნებართვით სერტიფიკატების გადაცემას, კიდევ ერთხელ მინდა გადაგიხადოთ უღრმესი მადლობა და სპექტრი მუდმივად თქვენ სამსახურშია. ჩვენ მზადა ვართო ყველა თქვენთაგანს გავუღოთ კარები, კიდევ ახალ პროფესიებს ვამატებთ, კიდევ საინტერესო რაღაცები გვექნება, ამიტომ ჩვენი კარები ღიაა და მობრძანდით მუდმივად ჩვენთან. მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. ქალბატონო კინო, დავიწყოთ. ესე იგი, მე მგონი ნიკოლოზ, ხო? ხო, ესე იგი, გადავცემ ქეთევან აბუთიძეს და პატარა ნიკოლოზს გადავცემ სერტიფიკატს ეხლა, იმიტომ რომ კაცი მოვიდა, ნახე რა ნახე რა მაგარი კაცია, აი ამას უნდა გადავცე, რომ გადავცე. გამოგიტანო სერტიფიკატი. შენ ხარ ყველაზე მაგარი კაცი, აი ნახე რომ ჩამკიდე ხელი უნდა მომავალი სტუდენტია სპექტრის რა, აი დააფიქსირეთ. კი, ეხლა ვაცადოთ რაღაცის თქმა უნდა ეტყობა. მაგას გვეწვრის. ქალბატონი ნინო სხილაძეც. ქალბატონი მობრძანდით. საზოგადოებას. აპლოდისმენტები ქალბატონ ნინო. ბატონი დავით ბეროშვილი. ბატონი დავით იყო აქტიური მონაწილე და სტუდენტი ოჯახთან ერთად, მეუღლესთან ერთად. ამიტომ რომ მინდა წარმატებები უსურვო და ჩვენი მოტივაცია იყო, იმიტომ რომ მოვიდა, აი მაგალითი როგორი არის, აქ მნიშვნელობა არ აქვს, ასაკობრივი მნიშვნელობა არ არის. დადიოდა არც ერთი ლექცია არ გაუცდენია, ლექცია კი არ გაუცდენია, არამედ დადიოდა რჩებოდა უფრო მეტხანს, იმიტომ რომ შედეგზე გასულიყო და სხვათა შორის ფანტასტიკური შედეგი აქვს, მაგრამ დღემდე აი რაღაცა ჩვენ რომ მისი დამზადებული ფიალით საფერავის დაგემოვნების ამბავი იყო და ეს ძალაშია ხო ბატონო? კი. აი სიტყვა არის აპლოდისმენტები. ქალბატონი ნათელა ჩიქოვანი. ძალიან აქტიური, ძალიან ნიჭიერი, კარგი ნამუშევრები აქვს სხვათა შორის, წარმატებები გისურვებთ. ქეთი ფრუიძე, ქალბატონო ქეთი, ხო, ესევე ძალიან აქტიური, შემოქმედებითი, ძალიან ლამაზი ნამუშევრების შემქმნელი და ვფიქრობ, რომ გამოიყენებთ ამას პრაქტიკულ ცხოვრებაში. ქალბატონი მაია სამჩქუაშვილი. მადლობა თქვენ.